ისე არის სოფლიო სერია ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ავტორბოლა. გულშემატკივრების და ტელეტრანსლაციების მიხედვით ის მხოლოდ ფორმულა 1 ჩამორჩება. იმის მიუხედავად, რომ TCR-ის სერია 2015 წელს დაფუძნდა, კარგი მარკეტინგული ცვლებისა და პროფესიონალურად წარმართული მენეჯმენტის ხარჯზე ძალიან ადვილად მოახერხა ავტომეყვარულების მოზიდვა. TCR-ის დამფუძნებელმა მარჩელო ლოტიმ კარგად გაანალიზა ამ სფეროში არსებული სიტუაცია და მშვენიერი პლატფორმა შექმნა ნაციონალური და საერთაშორისო შეჯიბრების ჩასატარებლად. რომელსაც ექნებოდა თავისი წესები და რაც ყველაზე მთავარია, იქნებოდა მეტად ხელმისაწვდომი ფინანსურად, როგორც ავტომწარმოებლებისთვის, ასევე სპონსორებისთვისაც. პროექტმა აშკარად გაამართლა და TCR-ის მესამე სეზონში მონაწილეობის სურვილი თითქმის ყველა ლიდერმა ავტოკომპანიამ გაამართლა. ზარიანი ავტომობილების მსოფლიო სერიაში თავისი შესაძლებლობების დამტკიცებას ცდილობს დასა ქაჯაია. სწორედ საუკეთესო ქართველი პილოტი გაგვარკვევს მისი პროფესიის, TCR-ის წესების და ავტომობილების სპეციფიკაში. გვაქვს საკვალიფიკაციო გარბენი და ორი რბოლა ერთ ეტაპზე. საკვალიფიკაციო გარბენის მიხედვით პირველ რბოლაზე, ანუ პირველი დროვისაც ექნება დადგება პირველი, ხოლო მეორე რბოლაზე რევერსული სისტემით დგებიან ეს მრბოლელები და პირველი დგება მეათე, შესაბამისად მეორე, მეცხრე, მესამე, მეშვიდე და ასეთი თანმიმდევრობით. ეს გააკეთეს ორგანიზატორებმა სპეციალურად იმისთვის, რომ უფრო ყურებადი იყოს ეს ჩემპიონატი, რომ ძლიერი უკან დადგეს და უტევდეს მოწინააღმდეგეებს და გასწრებები ხშირად ხდებოდეს. ასევე შანსი ჰქონდეს იმ პილოტს, რომელმაც კვალიფიკაციაზე მეათე ადგილი დაიკავა და მეორე რბოლაზე პოულიდან დაიწყებს, ანუ პირველი ადგილიდან, რომ იმასაც შანსი ჰქონდეს გამარჯვების. გარდა ამისა, ჩემპიონატს პირველ, ანუ ეტაპს პილოტი, რომელიც დაამთავრებს მაქსიმალური ქულებით, შემდეგ ეტაპზე ამძიმებენ მის ავტომობილს 30 კილოგრამით, მეორე ადგილს 20 კილოგრამით და მესამე ადგილს 10 კილოგრამით. ამითიც ზღუდავენ ორგანიზატორები იმას, რომ ერთი და იგივე პილოტმა ყოველთვის არ გამოიმარჯოს და მაყურებლისთვის მაინც მოსაბეზრებელი არ იყოს, რომ სულ ერთი და იგივე ტიპი იგებს და ასე ვთქვათ, სხვასაც ჰქონდეს შანსი. დათა გაჯაია ამ სეზონში Alfa Romeo Giulietta-თი ასპარეზობს, რომელიც საქართველოში ბაზირებულ გუნდს G-Force ეკუთვნის. სტრუქტურულად კი იტალიური Romeo Ferrari-ის შემადგენლობაშია და მისივე გამოცდილი ტექნიკური პერსონალითაა დაკომპლექტებული. ძალიან მონდომებულია ეს ჩემი გუნდი, რომ მივახციოთ მაქსიმალურ წარმატებას. მოტივირებული არიან და ამავდროულად Alfa Romeo-ს დიდი ხანია არ ქონია საერთაშორისო ასპარეზზე წარმატება და მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ბრენდი ლიდერ პოზიციებზე იყოს და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ჩემპიონატში თვითონ გუნდს, ტექნიკურ მხარეს. იმიტომ რომ ვიტყოდი, რომ 50-50-ა პილოტი და გუნდი, ასე ვთქვათ, შესაბამისად კარგად თუ ვერ გაგიმზადა გუნდმა ავტომობილი, შედეგს ვერ მიაღწევდა, ასევე შეიძლება გუნდი კარგი იყოს და პილოტი არ იყოს ძლიერი და ანუ ასეთ შესაბამისად შემოდის. 2017 წლის გაზაფხულზე საქართველო პირველად მოინიშნა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ზარიანი ავტომობილების მსოფლიო სერიის რუკაზე. TCR-ის 2017 წლის სეზონის პირველ რბოლას რუსთავის საერთაშორისო მოტოდრომმა უმასპინძლა და მასპინძელი პილოტის ტრიუმფით დასრულდა. მოგებული კვალიფიკაციის შემდეგ დათა ქაჯაიამ პირველი პოზიციიდან დაიწყო. თავიდანვე მოიპოვა კომფორტული უპირატესობა და შეჯიბრის ბოლომდე მოახერხა პირველი ადგილი შეენარჩუნება. დათა ქაჯაიას გამარჯვება დიდი მოულოდნელობა იყო, თუმცა ყველა დარწმუნდა, რომ მას მეტიც შეუძლია. ამოგებით მან დიდი სტიმული მისცა G-Force-საც და ნდობა დაიმსახურა Romeo Ferrari-ს. Alfa Romeo-ს, რომელსაც დიდი ხნის განმავლობაში არ ჰქონდა საერთაშორისო ტიტული მოგებული, ავტომობილის ძრავის და სახვეწად მუშაობა კიდევ მოუწევს. გვაქვს მინუსები, ანუ სხვა ავტომობილებთან შედარებით. ჩვენ Alfa Romeo-ს აქვს ოდნავ სუსტი ძრავი. საერთოდ რეგლამენტით არის გათვალისწინებული, რომ ყველა ავტომობილს უნდა ჰქონდეს 2-0 კუბატურის ძრავის მოცულობა. ჩვენს აქვს 1-7. პატარა სხვაობა არ არის კუბატურაში და აი ზუსტად მინუსი, რაც აქვს ჩვენ ძრავს, არის ის, რომ მეტი ძალა ადგება, ანუ ცხენი ძალა გვაქვს იგივე, მაგრამ ამ სუსტ ძრავს უფრო მეტი ძალა ადგება, ვიდრე 2-0 ძრავს. თან ჩვენ შეჯიბრის რეგლამენტით გათვალისწინებული გვაქვს, რომ ერთ სეზონზე ერთმა ავტომობილმა უნდა იხმაროს ერთი და იგივე ძრავი.
თუ გამოცვლის ძრავს გუნდი ხუთი პოზიციით ანუ ჯარიმდები პირველ შეცვლაზე, ხოლო ყოველ მომდევნო შეცვლაზე ბოლო ადგილიდან იღებს სტარტს და ეს რა თქმა უნდა დამღუპველია ესე წარმატების ბრძოლის დროს. რუსთავში მოგების შემდეგ 30 კილოგრამი დამძიმებულმა დათა ქაჯაიას ალფა რომეო ბაჰრეინის ეტაპის ორირბოლიდან ტექნიკური პრობლემების გამო ვერცერთის დასრულება ვერ მოახერხა. ბელგიაში კი ჯულიეტას ძრავი შეიცვალა. ქართველი მეორე რბოლაში მე7 ადგილზე გავიდა და საერთო ჩათვლაშიც 20 პილოტ შორის მე7 ადგილზეა. დამაჯერებლად ასპარეზობს G-Force-ის მეორე პილოტი, სერბი დუშან ბორკოვიჩი, რომელიც რისკიანი და სწრაფი სტილით გამოირჩევა. ის საერთო ჩათვლაში მე4-ია. ხუთმეტი წლიდან მოყოლებული სხვადასხვა კლასებში ვასპარეზობთ ერთად, ევროპის ჩემპიონატზე გამოვდივით ერთად 2015 წელს შარშანტის სიარზე და წელს უკვე გუნდელები ვართ. არის ძალიან ისეთი კარგი და მეგობრული ადამიანი, ასევე არის ძალიან სწრაფი პილოტი. ჩემმა თანაგუნდელმა დათა ქაჯაიამ როგორც კვალიფიკაციაზე, ისე რბოლაზე უდიდესი სამუშაო გასწია. რთულად წარმომიდგენია, როგორი ბედნიერია ამ გამარჯვების სახლში მიღწეული ტრიუმფისგან. ქაჯაიასა და ბორკოვიჩის კარგი შედეგებიდან გამომდინარე, მოწინავე პოზიციაზეა ჩვენი ქვეყნის დროშით მოასპარეზე G-Force-იც. საერთო ჩათვლაში ქართული გუნდი მე4 ადგილზეა და წინსვლის კარგ შანსაც ინარჩუნებს. ისეთი კონკურენციის პირობებში კი, როგორც TCR-ის მსოფლიო სერიაშია, ეს სერიოზული წარმატებაა, თუმცა წინ კიდევ მთელი სეზონია. ამ დონეზე ისე ვერ მოვა პილოტი, რომ ესეთი ჩამოყალიბებული პროფესიონალი მძღოლი არ იყოს. რა თქმა უნდა, პილოტს ჭირდება გაწონასწორებული ნერვები პირველ რიგში და ცივსისხლიანობა. აქ ანუ მთავარი არის ფსიქოლოგიური მომენტი. რაც უფრო ნაკლებს ნერვულობს პილოტი, მით უფრო კარგ შედეგს აღწევს ყოველთვის. გარდა იმისა, რომ ძლიერი იყო, იღბლიანიც უნდა იყო ამ სპორტში. კონტაქტური სპორტია ძალიან და შეიძლება უმნიშვნელო კონტაქტის გამო დაკარგო ქულები და გამოეთიშო რბოლას. შეიძლება თქვა ტექნიკამ გიმტყუნოს და გაფუჭდეს ავტომობილი და იმის გამო გამოეთიშო და ძალიან რთულია, ამიტომ წინასწარ პროგნოზების გაკეთება. რა თქმა უნდა, ყოველთვის მაქსიმალური შედეგისთვის ვიბრძოლებ. მაგრამ ნუ ხუთეულში მოხვედრა არის ძალიან კარგი შედეგი წლის განმავლობაში. პირველ ეტაპამდე არაფერი არ ვიცოდი ამ ავტომობილების, სხვა ავტომობილების შესახებ, იმიტომ რომ ყველა საიდუმლოდ ხვეწავდა ამ ზამთრის პერიოდში ავტომობილს. და ეხლა პირველი შეჯიბრი თუ ვიმსჯელებთ, Honda იყო ყველაზე კარგ ფორმაში, მაგრამ Audi-ს ასევე ქონდა ძალიან დიდი პოტენციალი. ეჭვი მაქვს, რომ Audi-ს ავტომობილს ახვეწავენ შემდეგი ეტაპებისთვის, ისე ძალიან სწრაფი იქნება. Audi ძალიან კარგი მანქანაა, ჩემთვის ეს პირველი რბოლაა. დიდი სამუშაო გავწიეთ სეზონის პირველ პოდიუმს მომიზნებთ. ახალი მანქანით, ახალი გუნდით ეს შესანიშნავი იქნება. ბოლო წამს შექმნილი პროექტი აქედან გამომდინარე ძალიან დიდი ამბავია Ford U-სთვის, Audi-სთვის და ჩემთვის. საქართველოში რომ სისტრაფის და ავტომობილების მოყვარული ბევრია, ეს ძველი ამბავია. მოჭარბებული ადრენალინისაგან სიამოვნების მიღება ზოგი პირდაპირ შუა ქალაქში ცდილობს. და არც თუ იშვიათად, ასეთი მიამიტური ქმედება საშინელი ტრაგედიებით სრულდება. მინდა კიდევ ერთხელ რომ მოუწოდო ყველას, იმ ახალგაზრდებს და არამარტო ახალგაზრდებს, რომელსაც უდუღთ სისხლი და უნდათ ადრენალინის დახარჯვა, რომ მობრძანენ აქ რუსთავის ავტოდრომზე და აქ დახარჯონ თავისი ენერგია. და მაქსიმალურად დაიცვან საგზაო მოძრაობის წესები და გაუფრთხილდნენ ერთმანეთს. იმიტომ რომ დღესდღეობით ძალიან ცუდი მდგომარეობა გვაქვს ამ მხრივ და აღარ შეიძლება ასე გაგრძელება ქალაქის ქუჩებში. ასე რომ ადრენალინის მისაღება წადით რუსთავში. საჭესთან იყავით ყურადღებით, გაუფრთხილდით სიცოცხლეს და აუცილებლად ნახავთ ურბან სპორტის შემდეგ გამოშვებას.